საღამოშოდო შეესწავლა სამიადა თქვენ უყურებთ მთავარ ამბებს 8:00-ზე დღის სიახლე ჩვენს კორესპონდენტებთან ერთად ნანა ლეჟავა გაგაცნობთ. ძლიერმა წვიმამ და წყალდიდობამ აჭარა და გურია დააზარალა. ვიწყებთ გურიით, სადაც ყველაზე მძიმე მდგომარეობა სოფელ შემოქმედში შეიქმნა. ადიდებულმა მდინარემ იმდენად დიდი საფრთხე შექმნა, რომ სკოლიდან მოსწავლეების ასევე 10 ოჯახის ევაკუაცია გახდა საჭირო. ხალხი სასმელი წყლისა და ელექტროენერგიის გარეშეა დარჩენილი. ფაქტიურად აღარ არსებობს გზა, რომელიც სოფელს ოზურკეთთან აკავშირებდა. ადიდებული მდინარე ბჟუჟის შემოქმედში რამდენიმე ოჯახ წალეკვით ემუქრება. ძლიერმა დინებამ გუდავაძეების ეზოს ნაწილი და საცხოვრებელი სახლი გამთენიისას დათბორა. განადგურდა მოსავალი, დაიხო საშინაური ფრინველი და პირუტყვი. ზომ მთლიანად დათბორილი. აქ უკან სათავსო ზამთრის სათავსო ჰქონდა, ის მთლიანად დაანადგურა, ჩამოიცა. უკან ჯებირი გადმოხეთხა მეზობლის, დაეცა ამ შენობას და მთლიანად დაანადგურა. ძალიან დიდი ზარალია, შინაური ფრინველი მთლიანად წაიღო და დაანადგურა და არაფერ შეგაქა. ფაქტურად ამ სიტუაციას მეზოში ფრთხილი ნაგები ყველაფერი გამოდგა, ზაბორები ყველა გაფუჭებული დაქცეულია. მთელი სახლის ქვეშ გალა ყველაფერი ინვენტარს ამიგები გაფუჭებული ქვია, რა ქვია მაგრამ. სტიქიის ეპიცენტრიდან მოსახლეობის ევაკუაცია დილიდან დაიწყო. ამ დროისათვის სოფელ შემოქმედში 10-მდე ოჯახია ევაკუირებული. მაშველებმა ისინი დაცულ ადგილას გადაიყვანეს. ჯერ კიდევ გუშინ ეს მდინარე რამდენიმე მეტრის მოცილებით მიედინებოდა. თუმცა ძლიერი წვიმის შედეგად მდინარემ კალაპოტი იცვალა და წყალი მოსახლეობის ეზოებში შევიდა. ასეთ მდგომარეობაში სოფელში ათეულობით ოჯახია. სტიქიის შედეგად შეფერხებულია საავტომობილო მოძრაობა შემოქმედი ოზურგეთის გზაზე. მდინარე ბჟუჟის ადიდებამ გზის სავალი ნაწილი დააზიანა. დაზიანდა ის წყალსაცავიც, რომელიც ქალაქ ოზურგეთს და რამდენიმე სოფელს ამაგრებს. მოსახლეობის ნაწილი ამ დრომდე სასმელი წყლის გარეშეა დარჩენილი. დაზიანებულია სავარაუდოდ წყალმიმღები, დაზიანებულია შემკრები ჭა, დაზიანებულია სარეგულაციო ჭა. და ფიზიკურად წყალის მდგომარეობაშია შეუძლებელია სასმელად მიწოდება ამის ადამიანებისთვის. ის დომი არ გვაძლევს იმ საშუალებას, რომ რაიმე ტიპის სამუშაოები დავიწყოთ, მაგრამ მობილიზებულია სპეცტექნიკა და ველოდებით ამის გამოსვლას, რომ დავიწყოთ მაქსიმალურად სამპირველი ეტაპის სამუშაოები. სოფელ შემოქმედში შეწყვეტილია სასწავლო პროცესი. ის ნაკადმა სკოლის შენობების დათბორა. ბავშვები ევაკუაცია მოახდინეს სადღაც 10-15 წუთის განმავლობაში და ყველა მასწავლებლის ევაკუაცია ხელშეაყვანილი გადმოყავდათ უკვე ბავშვები ჩვენს სოფლის ხელმძღვანელობას და რაიონის ხელმძღვანელობას. სხვა არ არის დატბორილი შიგნით, არაფერი არ არის დაზიანებული, ჯერჯერობით მთლიანად ამძევარცმინდებული და თუკი ყველაფერი კარგად იქნება, ხოლმე სასწავლო პროცესს განვაახლებ. ზარალის ოდენობა სამთავრობო კომისია ითვლის. სტიქიის შედეგებს მთავრობის წარმომადგენლები ადგილზე გაეცნენ. შევისწავლეთ სავარაუდოდ რამდენი მე დღემ არის დაჭერდება აღდგენას, აზურზე მობილიზებული არის კომპანიის თანამშრომლები, შესაბამისი ტექნიკას და როგორც საშუალება მოეცემათ, შესაძლოა დაიწერონ აღდგენას. ყოველ დილიდან უკვე ველოდებით თვითონ დონეების სტაბილიზაციას, ნელა დინარის დონე ქვემოთ იწევს, აღარ ველოდებით რომ დონე აიწევს და ხვალიდან სავარაუდოდ მდგომარეობა სტაბილური იქნება. სტიქიის ზონაში უწყობას უშუქობაც ემატება. ელექტროენერგიის გარეშე ასობით ოჯახია დარჩენილი. უამინდობის გამო გართულებულია გაწმენდითი სამუშაოები. სამაშველო სამსახურის ბრიგადები ადგილზე ამ დრომდე რჩებიან.